Salami მეგობრებო ყველას, დღეს გვექნება ბერუსის საინტერესო ვიდეო. დღეს ვისაუბრებ Hamster Combat-ზე. ეს არის თამაში, რომელითაც შეგძლიათ სრულად უფასოდ იშოვოთ თანხები. როგორ უნდა გავაკეთოთ ეს ყველაფერი? რანაირად უნდა გავაკეთოთ? რაში უნდა შევიდეთ? რაში უნდა მივიღოთ მონაწილეობა თუ რაღაც მსგავსები? ყველაფერი ამ ვიდეოში იქნება, ამიტომ უყურეთ აუცილებლად თავიდან და ბოლომდე. ეს არის უკვე მეორე ნაწილი, მეორე კი არა და მესამე ნაწილი. წინა ორი ნაწილი არის უკვე ტრადინეს ძარხზე გამოქვეყნებული YouTube-ზე და მოკლედ წავიდა დავიწყოთ დღევანდელი ვიდეო. თქვენი ყვავით არსა ტრადინეს, მე მკვი აშოტა და წავიდა დავიწყოთ. აუცილებლად გამოიწერეთ ტრადინეს ძარხი YouTube-ზე თუ ჯერ კიდევ არ აქვს გამოწერილი. ასევე არხის, ანუ Telegram არხის ლინკი წახწერაში იქნება, სადაც იდება სიახლეები Hamster Combat-ის შესახებ. ვაძლევ ასე ვთქვათ საშუალებას ადამიანს, რომ სიტყვაზე მიიღოს მაქსიმალური მოგება, მაგალითად იმით, რომ დებ სიტყვაზე 5 მილიონი კომბოს შესახებ ინფორმაციებს. ეს კომბო რას ნიშნავს, მცირეოდენად შევეხები ამ ვიდეოში, ამიტომ უყურეთ ბოლომდე. ასევე ყოველ დღე ვაძლევ ადამიანს სიტყვიურ კოდს, ანუ სიტყვიური კოდი არის, რომელთაც შეგიძლიათ შეხვიდეთ ერთ-ერთ ასე ვთქვათ მენიუში და იქ უკვე იშოვოთ თანხები. თანხები რა, ანუ 1 მილიონს იშოვით ყოველ დღე. შესაბამისად, ამ ყველაფერს ვდებ უბრალოდ ტრადინვესტის Telegram არხზე. ეს ყველაფერი რო არ გამოგჩეთ, აუცილებლად გარალით Telegram არხზე და გამოიწერეთ Telegram არხის ტრადინვესტის. მოკლედ წავიდა მეგობრებო, დღეისთვის დავიწყოთ ეს ვიდეო. შეგახსენებთ, ყველა საჭირო ლინკები აღწერაში იქნება, ასევე ამ თამაშის ლინკიც აღწერაში იქნება. ეს თამაში არის Telegram-ზე, გადადიხართ და შედიხართ ამ თამაშში. ლინკი თუ უნდა შეხვიდეთ რა, ანუ სხვანაირად ვერ შეხვართ, უბრალოდ ლინკი უნდა შეხვიდეთ. და შემდეგ როცა უკვე ლინკით შეხვალთ, არის ასე ვთქვათ ბოტი, რომელშიც ასე ვთქვათ უკვე მერე Telegram-ში არის ბოტი, როცა დაემატება Telegram-ში უკვე Telegram-ში ბოტი, რომელთაც უკვე შემდგომში იმ ბოტით შეხვალთ და ვсё, ანუ არაფერი ისეთი განსაკუთრებული არ არის. პირველ შესვლაზე აუცილებელია ლინკი, პირდაპირ ეგრე ვერ შეხვალ. მოკლედ, წავიდა დავიწყოთ და დანარჩენი თამაში გავაგრძელოთ. აი, გადმოვედი ხა თამაშზე. Ну, პირველი და მეორე ნაწილი უნდა უყუროთ იმისთვის, რომ მცირეოდენად გაერკვიოთ რა ხდება საერთოდ ამ თამაშში. პირველი და მეორე ნაწილი ტრადინეს ძარხზე იქნება და უყურეთ მანდ, რომ აღარ წავიღო ამ ვიდეოში ძალიან დიდი დრო და არ ავხსნა თავიდან და ბოლომდე. ეს უკვე არის მესამე განხილვა, ანუ მესამე ვიდეო და ამ ვიდეოში უკვე გაჩვენებთ იმ ყველაფერს, რაც წინა ვიდეოებში გამომრჩა, რომ მე თქვა ამ სიტყვაზე რაც დაემატა, ხო? პირველი წინა ვიდეოებში რაც გამომჩა და მინდოდა მეთქვა, ეს არის ასე ვთქვათ ყოველ საათიური შემოსავალი, აი რომელიც აგერ არის მარჯვენა კუთხეში ზემოთ გვიწერს, ანუ მწვანეთ არის ზემოდან მიწერილი, საერთო მოგება საათში და საერთო მოგება საათში ამ შემთხვევაში მე მაქვს 1 მილიონი და 40, ანუ 1 მილიონ 40 000 რა, ას შეიძლება ითქვას. ანუ 1 მილიონი დავამკვიდროთ. 1 მილიონი მაქვს საათში საერთო მოგება. შესაბამისად ეს ყველაფერი ხო, ბევრი ფიქრებს ალბათ თუ ამდენი არის საათში, ესე იგი ერთხელ შევალ დღეში და ანუ 24000, 24 მილიონს უბრალოდ გამოვიტან, ხო? ასე ეს ყველაფერი არ მუშაობს, რადგან ეს ყველაფერი უბრალოდ 1 საათი, ასე ვთქვათ, 1 საათი ხო არის შემოსავლიანობა. ანუ სულ შეგიძლიათ სიტყვაზე რო არ იყოს შემოსული თამაში, მხოლოდ 3 საათის მოგების აღება. შესაბამისად თქვენ მერე ერთ დღეში შემოხვალთ თუ ერთ კვირაში შემოხვალთ თუ 3 საათით მერე შემოხვალთ, არ აქვს მნიშვნელობა ყველანაირად. ანუ ყველანაირად რა, 3 საათის მერე ეს მოგება ასე ვთქვათ აღარ იწერება. ანუ რო არ შეხვალთ სამ თამაში 3 საათი, რაც დაგერიცხათ მოგება, ის დაგრჩებათ ერთი კვირა არ შეხვიდეთ თუ ვინაც თამაში არ აქვს მოგას მნიშვნელობა. ასე რომ რაც უფრო ხშირად შეხვალთ, თქვენთვის უკეთესია დაახლოებით 2 საათი, 2 საათნახევარში რომ შეხვიდეთ თამაში, გამოიტანთ მოგებას, მერე კიდე შეხვალთ გამოიტანთ, მერე კიდე შეხვალთ გამოიტანთ და ასე შემდეგ. ანუ 3 საათამდე გიგროვდებათ, მაგრამ 3 საათის მერე აღარ დაგიგროვდებათ. ეს არის ერთ-ერთი უმთავრესი, რომელიც დამავიწყდა წინა ვიდეოებში მეთქვა და აი ახლა შეგახსენეთ რომ იცოდეთ მაინც. შემდეგ რა არის ისეთი მთავარი? ანუ აქ მე ახლა რასაც დავაკვირდი და რა სიახლეებიც გამოდის, გაატყობთ ალბათ ბალანსზე, რომ 75 მილიონი მაქვს და ვაგროვებ ნელ-ნელა რომ გავხსნა მაღალი ლევერები. ყველაზე მაღალი ლევერი არის 1 მილიარდიანი, მაგრამ 1 მილიარდზე როგორ მივახცევ არ ვიცი. მაგრამ ვცდილობ რომ მივახცევ, რავი, იმედია მივახცევ 1 მილიარდზეც. ჯერჯერობით ამ ეტაპზე 75000-ზე ვარ და 50 მილიონიანი მე-9 ლევერი უბრალოდ გახსნილი მაქვს უკვე და მე-9 უნდა გახსნა 100 მილიარდზე. 100 მილიონზე უბრალოდ, 100 მილიონზე. და ამის შემდეგ არის
უკვე 1 მი, ანუ ეს არის რომელიც მე უნდა გავხსნა 100 მილიონიანი და შემდეგ ბოლოს არის 1 მილიარდიანი. ანუ ეს როგორ უნდა გახსნათ? უბრალოდ ანგარიში უნდა გქონდეთ თანხა, დააგროვოთ და რაც მე დააგროვოთ, რა თქმა უნდა უფრო მეტ ლევერს გახსნით. ეს ყველაფერი, ეს თამაში დავიწყე დაახლოებით 2 კვირა არის. მოდი უფრო ვრცლად ვნახოთ. მოდი გადავიდეთ ჯერ ეორნში და შემდეგ ვნახოთ ყოველდღიური შემოსავალი. ეს არის უკვე მეორედ დაიწყო ყოველდღიური შემოსავალი. ანუ 16 დღე არის, ხო? 16 დღე იქ პირველი დღე, ასე ვთქვათ, არ გამომიყენებია და არ მითამაშია აქტიურად, მაგრამ პირველივე დღეს ჩავთვალოთ და დღეს არის მე-16 დღე, რაც ვთამაშობ და ამ თამაშს და თქვენ თვითონ ნახეთ თუ რას მივაღწიე ამ თამაშში. აი, რასაც მივაღწიე, აგერ თქვენ თვითონ ხედავთ, ხო? და ბევრი ალბათ იტყვის, რომ შეიძლება რეფერალების გამოც ბევრს მიაღწია, შეიძლება რაღაცის გამოც. მოდით ახლა გაჩვენებთ ჩემს რეფერალებს. აი, ჩემი რეფერალები არიან სულ რაღაც 9 რეფერალი მყავს, ხო? 9 რეფერალიდან არც ისე ბევრი შევნა შეიძლება, მაქსიმუმ აი, მოდი რომ დავთვალოთ, რამდენი შეიძლება იყოს. ანუ სულ ბოლომდე არ მინდა რომ ჩამოვიდე ყველა სახელები რომ გამოვაჩინო, მაგრამ აი ნენელობით, ასე ვთქვათ, წერს, რაც უფრო მეტი, ასე ვთქვათ, რეფერალიდან მეტი გაქვს ნაშოვნი, ასე ვთქვათ, ზემოთ გიგდებს რა. და მე უფრო ცოტა და ცოტა მოდის ქვემოთ. ანუ შესაბამისად, საერთო ჯამში ალბათ იქნება რამდენი. აი, 2 მილიონი არც იქნება, 2 მილიონი საიდან იქნება, მაგრამ თუ გინდა დავგვალით 2 მილიონზე და თქვენი აზრით 75 მილიონი ანგარიშზე მაქვს და 1 მილიონი ყოველ საათში მეწერება. და კიდევ ხო ვთამაშობ და კიდევ ვთამაშობ, ხო? პლუს ყოველდღიური შემოსავალი, პლუს ყოველდღიური რაღაც აქტივობები და აქტივობებს ხო ვაკეთებ და შესაბამისად 2 მილიონი ახლა ამასთან ექნებოდა 2 მილიონი ამას თუ არ ექნებოდა ჩარიცხული. აი, თქვენ თვითონ გადაწყვეტთ, აზრი აქვს, არ აქვს აზრი. ანუ შესაბამისად რეფერალები არც თუ ისე დიდ როლს თამაშობენ აქ. მე ამ შემთხვევაში 9 რეფერალი მყავს მხოლოდ და ასე ვთქვათ 9 რეფერალიდან არც თუ ისე დიდი თანხა შეიძლება იშოვო, ხო? მაშინ თუ გინდა რომ რეფერალებიდან ბევრი თანხა იშოვო, ალბათ რავი 1000 უნდა გყავდეს მინიმუმ, რომ რაღაც ცოტა იშოვო, ხო? 9, 10 და თუნდაც 20 რეფერალიდან ვერაფერს ვერ იშოვი ისეც, რომ აი ძალიან აგესახოს, ხო? აი ახლა მე სიტყვაზე 2 მილიონი არც არის, ხო? მაგრამ 2 მილიონად დავთვალე და ახლა თქვენი აზრით აქ 75 მილიონი ეწერებოდა თუ 73 მილიონი ახლა დიდი განსხვავება იქნებოდა, არ იქნებოდა დიდი განსხვავება, ხო? შესაბამისად, ეს თამაშის დასაწყისისთვის შეიძლება ჩანდეს 2 მილიონი რო ბევრია და რაღაცა, მაგრამ მე უკვე რო განვითარდები თამაშით და გაძლიერდები თამაშით, შემდეგ ასე ვთქვათ, არც თუ ისე ბევრი არის. მაგრამ 9 რეფერალი, გირჩევთ რომ 9 რეფერალი მოიწიოთ, მე არ ვიცი შეიძლება 19 არ იწერება, რადგან 9 რეფერალი უკვე რამოდენიმე ხანი არის, რაც მყავს დაახლოებით ალბათ 1 კვირა, ხო? არც იქნება, მაგრამ მოდი 1 კვირა ვთქვათ. 1 კვირის განმავლობაში არც 1 რეფერალი არ მომატებია და 1 კვირამდე 9 რეფერალი მომემატა, ხო? ალბათ 9 რეფერალის მეც არ წერს, მაგრამ შეიძლება ვწდებოდი ამ ყველაფერში, შეიძლება ვწდებოდე, თუ ვწდები ბოდიში გიხდით, მაგრამ მაქსიმუმი არის 9 რეფერალი, ანუ მაქსიმუმი რაც თქვენ გამოგადგებათ, რა. 9 რეფერალზე მეტი არ გამოგადგებათ, რადგან თქვენ მაინერები ხო უნდა გახსნათ აქ თამაში და ყველაზე მაქსიმალური მაინერი, რომელიც გახსნათ შეგიძლიათ, ამას ჭირდება 9 რეფერალის მოწევა, ანუ 9 მეგობარის მოწევა. და შესაბამისად, ძირითადად მაინერები იხსნება 1 რეფერალზეც, იხსნება 2-ზეც, 3-ზეც. ძირითადად ყველაზე ძირითადი არის, რაც არის საერთოდ 5-ზე უკვე იხსნება რა, 5 რეფერალზე თითქმის ყველა მაინერი იხსნება. შემდეგ რჩება 2-3 მაინერი, რომელიც ასე ვთქვათ, ზოგს 7 უნდა, ზოგს 8 უნდა, ზოგს 9 უნდა. ყველაზე მეტი 9. 900 მეტის მოყანოს ჩემი აზრით აზრი არ აქვს, ან უნდა მეიყვანო, ან უნდა მოიყვანო მაშინ ძალიან ბევრი, რა ვიცი, 1000 რო რაღაცა და გერიცხოს. 1000 რეფერალი ალბათ, მაგრამ თუ ასე ვთქვათ, მცირეოდენად 9 მეგობარს მოიწევ, 9 მეგობრის მეტი არ დაგჭირდება. 9 მეგობრის მოწევა კი არც ისე ძნელი არ არის ამ თამაშში, ხო? თქვენს თუ მოინდომებთ, თქვენ შეგიძლია 9 მეგობარი მოიწევთ და ყველა ველი გახსნათ, ყველა მაინერი. მე საერთოდ მოდი ახლა ჩემიდან გირჩევთ თუ რა უნდა გააკეთოთ ამ თამაშში, რომ მაქსიმალური მოგება მიიღოთ. პირველი, უნდა გახსნათ რაც შეიძლება მაქსიმალური ლევერი, მაგრამ ეს სულ პირველი არა, იმიტომ რომ თქვენ თუ აქ მონეტები დააგროვეთ და ლევერებიც გახსნა დაიწყეთ ეგრევე, საათში მოგებას ვერ გაზდით, ხო? და რა გამოგივათ საბოლოო ჯამში? არაფერი გამოგივათ იმდენი, ანუ საბოლოო ჯამში უბრალოდ დროს დაკარგავთ იმაში, რომ ლევერები გახსნათ, ვсё, მეტი არაფერი.
ანუ სულ პირველი მოდი თავიდან და ბოლომდე დავიწყოთ. Ну, ახლა მეგობრების მოწევას თუ დაიწყებთ რაღაცას, ანუ ცირეოდენად 9 მეგობარი რო ვთქვა, 9 მეგობარს თუ მოიწვეთ, ეგ ყველაზე კაი, ეგ პირველ შემთხვევაში ყველაზე კარგი ეგ იქნება, მაგრამ თუ მაგეც არ იქნება და ვერ შეძლებთ სამწუხაროდ, არ აქვს მაგასაც დიდი მნიშვნელობა და დიდი პრობლემა არ აქვს. ყველაზე პირველი იქნება, ასე ვთქვათ, გაზარდოთ საათი შემოსავალი, რომელიც აი ესე და მარჯვენა კუთხეში აწერია რა და რამდენიც მოგს მოგება საათში, ეს 1 მილიონი არის, ხო? აი ეს არის პირველი და უმთავრესი, რომელიც უნდა გაზარდოთ სულ პირველად და ეს ყველაფერი უბრალოდ შედიხართ მაინერებში და აქ უკვე თქვენ თვითონ დაითვალეთ, თუ რომელი უფრო მეტი შემოსავლიანი არის, რომელში უფრო შეიძლება ნაკლები თანხით შესვლა და უფრო მეტის გამოტანა ვიდრე სიტყვაზე სხვა მაინერში. არის აქ 4 გრაფა მაინინგის, ხო? ეს პირველი გრაფა, მეორე გრაფა, მესამე გრაფა და მეოთხე გრაფა. მეოთხე გრაფაში როგორ არიხართ, ეგრევე არ გიჩვენებთ, ასე ვთქვათ, იმ მაინერებს, რომლებიც გასახსნელი არის. ეგრევე გიჩვენებთ იმ მაინერებს, რომლებიც გახსნელი არის და თუ გასახსნელი მაინერები გინდათ, მაშინ უკვე მეოთხე გრაფაში თუ გადმოხვალთ, მერე უკვე ქვემოთ უნდა ერთჩოთ შუანა გრაფა და აქ უკვე თქვენ თვითონ ხედავთ, რომ არც ერთი მაინერი აღარ არის გასახსნელი. ანუ რაც მაინერები ეხლა თამაში არის ხელმისაწვდომი, ყველა მაქვს მე გახსნელი. და ვსიო, ანუ ასე არის რა. პირველ რიგში მოკლედ ზრდით საათში შემოსავალს, შემდეგ უკვე გახსნით ყველა მაინერებს, ანუ თან პერიოდულად ყველა მაინერებსაც გახსნით და თან საათში შემოსავალსაც გაზრდით. ეს არის პირველი უმთავრესი და მეორე უმთავრესი. შემდეგ მესამე უმთავრესი იქნება, რომ ლევერი აწიოთ, რაც შეიძლება მაღლა. ლევერი უკვე, აი ეს არის ლევერი, რომელიც უკვე ჩემ შემთხვევაში არის მერვე, 10-დან მერვე. შეიძლება მეათემდე ბევრმა ვერ მიაღწიოს, მაგრამ ჩემი აზრით მე-9-მდე სრულიად შეგიძლიათ მიაღწიოთ, რავი, ორ კვირაში მაგალითად. თუ აქტიურები იქნებით, თუ არა 20-25 დღეში ყველაზე მეტი მიაღწევთ მე-9 ლევერამდე. აი ეს 2-3 არის უმთავრესი, ხო? აი ეს 2-3 უმთავრესი. და შემდეგ რა თქმა უნდა, რომ მიაღწევთ უკვე თქვენს ნიშნულს, თუ სიტყვაზე ეს იქნება 100 მილიონი, რომ მე-9 ლევერი გახსნათ, ამის შემდეგ ეს 100 მილიონი შეგიძლიათ დახარჯოთ ჩვეულებრივად და მაინერებში გამოიყენოთ. ანუ ის ლევერი ჩვეულებრივად დახრჩებათ, რომელსაც გახსნით, ხო? ესე საბამისად გავიკეთ, რაც ხდება. და მე ახლა უკვე თამაშის პრინციპებს მივყვეთ მცირეოდენად, რა შეიძლება გავაკეთოთ აქ და რა შეიძლება მივიღოთ მოგება აქ. გარდა ამისა, რომ საათში შემოსავალი გვაქვს და მაინერები გვაქვს, ასევე შეგვიძლია გამოვიყენოთ, აი ასე დავაწვევით უბრალოდ აი ამ ამ თოჯინას, მოთი ასე ვთქვათ, თხუნელა თუ რაც არის, დავაწვევით და ასე მივიღებთ შემოსავალს, ხო? და უკვე რომ გამოვლებთ, აი ამ შემთხვევაში მე მაქვს 8500 მაქსიმალური, ხო? მაქსიმალური რაც შეიძლება შეივსოს. აი ამას რომ გამოვლებთ, 0-ზე რომ დავიყვანთ, მე უბრალოდ გადავდივართ აი აქ. პოსტ 8 წელია, რაკეტა კიდევ, რაკეტა ახატია. და აქ არის მთლიანი ენერგიის გახსნა პირველი ვარიანტი. პირველი გრაფა უბრალოდ რა. პირველ გრაფას გამოიყენებთ მხოლოდ დღეში 6-ჯერ, ანუ ყოველ დღე გინახლდებათ ეს და დღეში 6-ჯერ შეგიძლიათ გამოიყენოთ, ოღონდ ერთხელ რომ გამოიყენებთ, უკვე 1 საათი უნდა ელოდოთ, რომ გამოიყენოთ მეორედ. და ასე შეგიძლიათ უფასოდ გამოიყენოთ 6-ჯერ დღეში. შემდეგ ტურბო ჯერ არ დამატებულა, ტურბო ალბათ იქნება ჯერ ხო შემოსავალი გაქვს ბევრი და ამაზე კიდევ უფრო მეტი რო გქონდეს სიტყვაზე, ხო? ალბათ ეგ იქნება ტურბო. შემდეგ უკვე ბოლო ორი გრაფა არის, ეს უკვე ენერგია, სულ ბოლო ენერგია არის და ბოლოდან პირველი, ანუ ეს არის ის, თუ რამდენი შეიძლება მიიღო ერთ დაჭერაზე, აი სიტყვაზე მე ახლა რო ვაწვევი და ვიღებ 12-ს, 12 მოგებას, ხო? და აი ეს არის ბოლო ორი, ასე ვთქვათ, ველი. შემდეგ მოდი გადავიდეთ ეონში და ეონში შეგიძლიათ თქვენ ასე ვთქვათ YouTube-ზე უყუროთ მაგალითად ვიდეოები და მიიღოთ გარკვეული თანხები 100,000, იყო აქ 50,000-იც, მერე გააუქმეს, მერე კიდევ დაამატეს, მოკლედ აქ ყოველდღურად, თითქმის ყოველდღურად იცვლება რაღაცები, მაგრამ რაც რჩება, ეს არის აი ამათი ხან Telegram-ის გამოწერა, ხან YouTube-ის გამოწერა, ხან რაღაცა, აი ეხლა ვუყურებ YouTube-ის გამოწერა უკვე აღარ არის, ხო? YouTube-ზე, ანუ არ ჭირდება უკვე გამოწერა, რომ ქულა დაგირიცხოთ. მაგრამ აქ არის ყოველდღიური მოგება. აი ეს ყოველდღიური მოგება აუცილებლად უნდა შემოხვიდეთ და აიღოთ, რადგან მე-10 დღეს უკვე აიღებთ 5 მილიონს მოგებას.
თქვენ თვითონ ხედავთ სად რამდენი დაწერია. ეს უკვე მე მეორე წრეზე წავედი, ასე ვთქვათ, და მეორე წრეზე უკვე მე-6 დღე არის, ხო? ანუ სულ არის მე-16 დღე, რაც ამ თამაშში ვარ. შემდეგ, ანუ პირველი გრაფა განვიხილეთ, აქ ეს ბინანსი მაქვს მიმბული, ეს ბინანსი როგორ უნდა მივაბათ და რანაირად უნდა მივაბათ, ძნელი არაფერი არ არის, თქვენ თვითონაც გაირკვევით ამაში, თუ ვერ გაირკვევით, უყურეთ წინა ორი ვიდეო, მაგრამ ახლა შევეხები, მოდი მაგალითად ცირად შევეხები მაინც, აი აქ ბინანსში გადადიხართ, შემდეგ ირჩევთ აქ რომელი ბირჟაც გინდათ და იტოვებთ იმ ბირჟას, ხო? Да, ასე არის, რავი. შემდეგ ანუ ეს პირველი განვიხილეთ, მეორე მაინერი განვიხილეთ, შემდეგ მეგურების მოწევაც განვიხილეთ. შემდეგ მესამე ეორნიც განვიხილეთ და მეოთხე airdrop-ი. Airdrop-ი უკვე ეს საფულეს დამატება შეგიძლიათ აქ და დაემატა, ასე ვთქვათ, ეს ველი, რომელიც შეგიძლიათ საფულე დაამატოთ. მე ამ შემთხვევაში დავამატე Telegram-ის საფულე, პირდაპირ Telegram-ზე იქნება საფულე და შეგიძლიათ დაამატოთ. თუ ასე ვთქვათ, ვინმე მარიცით როგორ უნდა შექმნათ, დაწერეთ აუცილებლად კომენტარებში და გადავიღებ მაგ ვიდეოსაც, როგორ უნდა შექმნათ Telegram-ზე საფულე და შემდეგ ამ თამაში დავამატოთ. ანუ არაფერი ძნელი არ არის საერთოდ რა, მაგრამ თუ ვერ გაიგებთ და თუ არიცით, დამიწერეთ კომენტარებში და გადავიღებთ. და ახსევე ერთი სიახლე მინდა გითხრათ, მეგობრებო, აი აქ დაემატა X-ი. ანუ ეს ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ალბათ უკვე საფულის შეცვლა შეგიძლიათ აქ. თავიდან არ იყო ეს ხელმისაწვდომი რა. როგორ უნდა ნახოთ ახლა, აი ეგ რო სიტყვაზე საფულე შევცვალოთ, ხო? აი აქ დამატებული არის აი ეს ლურჯი ველი, მაგრამ თუ თქვენ საფული არ გაქვთ დამატებული, შეიძლება ეს ცოტა სხვა ფერი იყოს, ან სხვანაირად იყოს. თუ გაქვთ დამატებული, აი უკვე ამას აწვევით თვითონ აი ამას და მე აი აქ ამოგიგდებთ, ასე ვთქვათ, X. ამ შემთხვევაში შეგიძლიათ ალბათ უკვე საფულის შეცვლათ, ხა? შეგიძლიათ ალბათ საფულით შეცვალოთ რა. მე მაგალითად არ მჭირდება ეხა საფულის შეცვლა და რაღაზე ვიწვალო და რაღაზე ასე ვთქვათ ვიშარო თავი, ასე რომ ვთქვათ მარტივად, რაღაზე ვიშარო თავი. ვისაც ასე ვთქვათ ან საფულის შეცვლა გჭირდებათ, ან რაღაცა გჭირდებათ, შეგიძლიათ აქედან შეცვალოთ. და რა ვიცი, ალბათ ყველა ასე ვთქვათ სიტყვას შევეხე, რომელზეც მინდოდა რომ შევხებოდი. რა ვიცი, მეტი ალბათ ისეთი არაფერი, ხო, ამ ვიდეოში. რა შეიძლება კიდე რა ახსნათ რა. ამ თამაშზე რითი თქმა მინდოდა კიდევ, ხო? მეტი არაფერი ისეთი, რა ვიცი, გამოიწერეთ აუცილებლად რადგან ეს Telegram არხი, რადგან იქ დავდებ ხოლმე, ასე ვთქვათ, სიახლეებს თუ რა და როგორ იქნება. მოდი ეხლა მარტივად გეტყვით, თუ როგორ შეგვიძლია ყოველდღურად მივიღოთ, ასე ვთქვათ, 1 მილიონი საჩუქრად და ამ სიტყვებს დავდებ, ანუ ყოველ დღე არის სხვადასხვა სიტყვა. მოდი ეხლა ჯერ შევიდეთ და აგიხსნით პერიოდულად. აი მარცხენა კუთხეში ზემოთ რომ ხედავთ, აი აქ მე ანუ 12 რომ მიწერია, პლუს 12, აი მაგას აწვევით 3ჯერ და უკვე აი ეს თქვენი თოჯინა გაწეთლება, ასე რომ ვთქვათ, თქვენი სათამაშო თოჯინა და აი აქ უკვე ერთი დაჭერა არის მრგვალი წერტილი და რომ დააწვევი აი ამ თოჯინას და აუშვებ, ანუ დააწვევით 1 2 3 და აუშვებ, ეს არის უკვე ტირე. წერტილი და ტირე. ტირეს დააწვევი 1 2 3 წამი და აუშვებ, აი წერება ტირე და წერტილი. და აი ამით უნდა დაწეროთ ყოველ დღე სიტყვები. ხანდახან დაჭირდება 2 ტირე, ხანდახან დაჭირდება ტირე და წერტილი, ხანდახან დაჭირდება სიტყვაზე მარტო წერტილები, ხანდახან 1 ტირე, 1 წერტილი, გააჩნია რა ასოს დაწერ. და რა ასოსაც დაწერ, ანუ რა სიტყვაც გჭირდება, მაგ სიტყვას ყოველთვის დავდებ ხოლმე Telegram-ზე. რავი, თუ არაფერი განსაკუთრებული არ მოხდა და რაღაცა ან ისე მოხდა, ან ასე მოხდა, არ ვტოვებ ხოლმე არც ერთ დღეს და ყოველ დღე ვდებ ხოლმე მაგ სიტყვებს. ყოველ დღე არის სხვადასხვა სიტყვა. შესაბამისად, რომ ეს სიტყვები არ გამოტოვოთ, აუცილებლად გამოიწერეთ Tradinvest-ის Telegram არხი და იქ იქნება ხოლმე ყველა ცინცხალი სიახლეები, ასე რომ ვთქვათ რა. კომბოს, ასე ვთქვათ, სამივე მინიშნებაც იქნება იქ. აი ეს მე როგორ უნდა წაშალოთ, ისევ აი ამას ვაწვევით პლუს 12 რა წერია, ეს ჩემთან აწერია პლუს 12, შეიძლება თქვენთან პლუს 1, პლუს 2, ან შეიძლება პლუს 20-ც კი ეწეროს, გააჩნია როგორ, ასე ვთქვათ, გაქვთ განვითარებული ეგ თქვენი დაწკაპუნების შემოსავალი, ხო? დაწკაპუნების შემოსავალი ამ შემთხვევაში მე მაქვს 12-ზე, თქვენ შეიძლება სიტყვაზე 5-ზე გქონდეთ, ანუ მაგას დიდი მნიშვნელობა უკვე აღარ აქვს. თამაშის პრინციპი ერთი და იგივეა მაინც. მოკლედ, თუ რამეზე, ასე ვთქვათ, დამაგდა კითხვა პასუხი გინდათ, რომ რამე, ანუ რამე შეკითხვა გინდათ კიდევ და რამეზე პასუხი დამაგდა, შეგიძლიათ დაწეროთ კომენტარებში, რავი.
რა მეტი არაფერი არ მაქვს ისეთი სათქმელი ამ თამაშზე. ალბათ იქნება მეოთხე ვიდეოც კიდევ და მეოთხე ვიდეოში უკვე უფრო განვეხილავ ჩემი მოსაზრებით და ჩემი ასე ვთქვათ გონებით თუ რამდენი შეუნდა შეგიძლიათ ამ თამაშში. და თქვენ გირჩევთ უკვე დაიწყოთ ეს თამაში, არ არის ასე ვთქვათ ჯერჯერობით გვიანი, ჩემი აზრით არ არის გვიანი კიდევ, შეგიძლიათ კიდევ ვითამაშოთ ამ თამაში და კიდევ მოაგროვოთ გარკვეული რაოდენობის ქულები იმისთვის, რომ მერე უკვე ეს სრულიად უფასოდ გამოიტანოთ, ასე ვთქვათ გამოიტანოთ და მიიღოთ გარკვეული შემოსავალი. თუ რამდენი უნდა, თუ რამდენს მიიღებთ და როგორ მიიღებთ და რანაირად მიიღებთ, ამაზე უკვე მომავალ ვიდეოებში ვისაუბრებ. მეოთხე ვიდეოში ალბათ დიდი ალბათობით ეს სამი ვიდეო იყო ძირითადად განხილვის, რომელშიც ასე ვთქვათ ამოვწურე პასუხები თუ ასე ვთქვათ რა სჭირდება ამ თამაშს და რა უნდა გააკეთოთ ამ თამაშში, ხო? მოკლედ, დღესვით და გემშვიდობებით მეგობრებო. მომავალ შეხვედრამდე გისურვებთ წარმატებებს, რაც არ უნდა იყოს. აუცილებლად გამოიწერეთ, შეგახსენებთ კიდევ ერთხელ ტრადინვესტის Telegram არხი, აუცილებლად ტრადინვესტის YouTube არხიც გამოიწერეთ და ამ თამაშის ლინკი აღწერაში იქნება. ყველა საჭირო ლინკები ასევე აღწერაში იქნებიან. მოკლედ, მეგობრებო, ნახვამდის, მომავალ შეხვედრამდე გისურვებთ წარმატებებს, რაც არ უნდა იყოს და რავი, ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ. ამ თამაშში კი გირჩევთ, რომ შეხვიდეთ. სრულიად უფასო არის. არავით არ თანხერჩადება არ ჭირდება და შესაბამისად ძალიან ბევრი რა გქონდეთ მოგება არ არის ცუდი ჩემი აზრით, იმიტომ რომ ვაფშე არაფერს არ დებ ამ თამაში და ვсё. მოკლედ, კარგად და მომავალ შეხვედრამდე. შეხვდებით ძალიან მალე ისევ ერთმანეთს.